სალამი მოგესალმებით, ვაგრძელებთ ჯონ მაკარტურის საუბრების ქართულ ენაზე ატვირთვას, ეს არის ბიბლიური კითხვები და პასუხები. შემდეგ კითხვა ეხება ბენი ჰინს. არ ვიცი, თქვენ თუ პირველი მსმენელები ხართ, შეიძლება არ იცოდეთ ვინ არის ბენი ჰინი და მე მოგაწვდით, რომ ეს არის შეიძლება ითქვას კანადო-ამერიკელი. კანადაში არ არის დაბადებული, მაგრამ კანადაში გაიზარდა და თვითონ დაბადებული პიროვნება არის პალესტინაში და ნაჯვარი არის ესე იგი რომ იცოდეთ იაფოში 1952 წელს და არის ბერძნული, პალესტინური და სომხური წარმოშობის. წარმოგიდგენიათ? ეხლა არის 72 წლის მისი მეუღლე დიდი ხნის განმავლობაში იყო სუზან ჰარტემი და გაცილებულა 2010 წელს და 2013-ში მოიყვანა სხვა მეუღლე და ეხლაც მეგონი გაცილდა 2024-ში ამ მეორე მეუღლესაც. ძალიან ცუდად არის ეხლა, ძალიან ცუდ მდგომარეობაში, ამას ადასტურებს მისი ძმისშვილი, რომელიც არის ჯონ მაკარტურის კარგი მეგობარი, რომელიც გამოვიდა მაგიმიდან. ეს არის ტელეევანგელისტი, შეიძლება ესე ითქვას, პენტაკოსტელი, ხარიზმატი, 50-იანელი, რომელიც ჩემულობდა, რომ ადამიანებს კურნავდა, აწყობდა ძალიან დიდ, ესე ვთქვათ, ჯვაროსნულ ქადაგებებს, სტადიონებს კრიბავდა და უმდიდრესი ადამიანი, ძალიან მდიდარი ადამიანი და როგორც ჩანს, მან ახალგაზრდობაში, როცა მოისმინა ერთ-ერთი ქალბატონი პენტაკოსტელის განკურნების რაღაც იმაზე იყო სესიაზე, ძალიან მოეწონა ეთყობა, ტვინში დაუჯდა, რომ ეს ძალიან კარგი ახალი რაღაცა იყო ხილი და ამან კიდევ უფრო მაღალ იმაზე გაიტანა. არიან ესეთები ძალიან ბევრი. მიმბაძველება რომ ბენი ჰინმა სახელი გაითქვა, მაგრამ ამისთვის არ არსებობდა რაღაც სინდისი უკვე აღარ ქონდა ამ ადამიანს. ისეთ რაღაცებს ჩადიოდა და გამოკვლევაც, გამოძიება ჩაატარა CBC იყო თუ CNN თუ რომელიღაცა ამერიკულმა ტელევიზიამ და ყველანაირად ამხილეს ეს პიროვნება რომ იტყუებოდა. და ამ ადამიანს ხა ემოციურად მანაც თქვა თავის თავზე რომ მისი ესე თქვა ენა დაბმულობა ხო ლიყიანი იყო რაღაცა ენა ებმეო და განიკურნა. ეს გასაგებია, ეს ნებისმიერ ადამიანს შეიძლება განიკურნოს ხო, მაგრამ ეს რომ მიაწერო უცებ შენ რომ აი ამის მერე შენ ძალა გაგ და სხვასაც განკურნავ და უკვე ლაპარაკი იყო დავრდომილებზე, აგერ პიროვნება ლაპარაკის კითხვის დამსვენებლად მისი მეგობარი რომელიც ხერხემლის დაზიანება აქვს და ესეთებს ზუსტად ესე თქვა გამოიყვანენ დავრდომილ იმეებზე სკამებზე სავარძლებზე ადამიანებს და თითქოს ეს განკურნავდა და ადგებოდნენ და გაიქცეოდნენ და დარბოდნენ. ეს ყველაფერი დადგმული იყო, ყველაფერი სპექტაკლი და ზოგიერთს თუ ქონდა რაღაცა ემოციური ადრენალინის აწევა, ეს ჩვეულებრივი რამეა და ეს ხდება ხოლმე. მეც მომიწია აქ ტორონტოს ეკლესიაში ერთგან წასვლა, სპონსორებს რო ვეძებდი და მაშინ მახსოვს პიროვნება რომ მოვიდა ეს ვინც იყო პასტორი, ყველას წინაშე მეუნება რომ და მეუნებიან არ გეშინია რომ დაეცე ხელს რომ დაგადებს რაღაცა და ხელის დამადო ყველაფერი იმას აქნა, მაგრამ მე ისე ვიდექი ჩვეულებრივად ხო ზოგს კვილი ამოსდიოდა ზოგს რაღაცა ეს ყველაფერი დადგმულია როგორც სათითეების ის თუ იცით ხო პრინციპი ფოკუსებს რო ატარებენ ქუჩაში იცით რომ მათ თავისი ხალხი ყავთ და ის იმათ აგებინებენ და მე შენ ხდები ამისი მოწამე რაღაც ანალოგიურს აკეთებდნენ ესენიც რომ იცოდეთ და მისმა ძმისშვილმა ყველაფერი ამხილა კოსტი ფინი შეგიძლიათ ნახოთ მე სურათსაც დავადებ თავისი ბიძასთან ერთად ამისი რომელიც ეხლა ძალიან კარგ მსახურებას ეწევა და ჯონ მაკარტურის კარგი მეგობარი გახდა და წამოვიდა იქიდან თავი დააღწია და პიროვნებას აინტერესებს როგორი რეაქცია უნდა კონდეს ასეთ ადამიანებზე როგორც ბენი ჰინია, რომლებიც მევაჭრეებს შეადარა და ძალიან გაბრაზებული ეს კითხვის დამსველი. რაც შეეხება იმას, მოგესალმები ჯონ, ამ დილით ბენი ჰინზე რომ გაგვიზიარეთ, ამან გარკვეულწილად დამაფიქრა. როგორი უნდა იყოს მაშინ ჩვენი სამართლიანი რეაქცია ბენი ჰინის მსგავს ადამიანებზე? იმიტომ რომ ილინოისში მე მყავს რამდენიმე მეგობარი, რომლებსაც ცოტა ხნის წინ მე ვურჩიე. ერთს ხერხემლის პრობლემები აქვს და იქიმთან დადის, მაგრამ არაფერი გამოსდის. მას ბენი ჰინთან უნდა წასვლა და მე ერთად ჩვენ დავჯექით და წმინდა წერილი წავიკითხეთ და მომიწია იმის ახსნა, თუ რატომ არის ესეთი ადამიანების როგორც ბენი ჰინია მსახურება არასწორი. და როგორ იყო ქრისტე როცა უყურებდა, გახსოვთ და როგორი რეაქცია ჰქონდა, სამართლიანი რეაქცია ტაძარში ფულის გადამყიდველებზე. გახსოვთ მან თოკით მათრახი გააკეთა და ეს მევაჭრეების სცემა და გამოყარა ქუჩაში.
მე ბენიჰინს როცა ვხედავ და ქუჩაში რომ შეხვდეთ, ხო? მინდება სულიწმიდის მოგვერდი ჩაუტარო. როგორ ფიქრობთ, როგორი უნდა იყოს ჩვენი რეაქცია ასეთ ადამიანებზე? და ჯონ მაგარდური პასუხობს. სამართლიანი რეაქცია ის იქნება, რომ ღმერთს სთხოვოთ, რომ მას გაუმკლავდეს. ღმერთს გადავაბაროთ. მართალი რეაქცია არის იმის კეთება, რაც დავითმა გააკეთა. დავითი არ გასულა და თავის წრებზე წმინდა მოგვერდი არ ჩაუტარებია. მან უბრალოდ მათზე ლოცვითი ფსალმუნები წარმოთქვა. ეს სერიოზული პრობლემაა ხალხო. ეს ის საკითხია, რომელიც ნამდვილად ჩვენ ლოცვად უნდა ვაქციოთ. ჩვენ უნდა ვილოცოთ, რომ ღმერთმა შეაცვიროს ეს ტრავერსია და ეს გადახრა, რომელიც უკვე მსოფლიო ქრისტიანობაზე ძალიან დიდ გავლენას ახდენს. სწორი ხართ, რომ ეს ზუსტად გავს იმ ტაძარში ფულის გადამყიდველებს. და ეს ასეა. და ეს ადამიანები დიდრდებიან, ძალიან დიდრდებიან, მილიონრები არიან. 100-200 მილიონზეა ლაპარაკი. იმ სისუსტეებზე და იმ ტანჯულ ადამიანების ხარჯზე, რომლებსაც ესენი იყენებენ. და რა თქმა უნდა, თქვენი შესაბამისი რეაქცია სამართლიანი აღშფოთებაა. შესაბამისი რეაქცია გულში სამართლიანი აღშფოთება, მაგრამ შესაბამისი მოქმედება ეს უნდა იყოს ლოცვა. ხომ ხედავთ ფსალმუნების მეშვეობით ღმერთმა რომ ბოლო მოუღო დავითის სტრებს და ანალოგიურად ჩვენც უნდა ვთხოვოთ, რომ ღმერთი განდიდეს და განადიდოს მისი სახელი და ღმერთმა აამაღლოს თავის ჭეშმარიტება და ვფიქრობ ეს არის ის, რაც ჩვენ გვჭირდება, რომ ვილოცოთ. და არ ამგონია, რომ ასეთ ლოცვაში რაიმე ცუდი იყოს. რა თქმა უნდა, თქვენ პირველ რიგში ილოცეთ ასეთ ადამიანების ხსნისათვის, თუ კი რაიმე იმედი არსებობს, მაგრამ შემდეგ აუცილებლად ილოცებთ, რომ ღმერთმა დაადუმოს ესეთი ადამიანები. პირი აუკრას, რომლებიც მის სახელს და მის პიროვნებას შეურაცხყოფენ. და ეს ვფიქრობ, რომ ძალიან ლეგიტიმური სათხოვარია ღმერთთან. იცით, როდის გაიღვიძებენ ადამიანები? ეს უბრალოდ სამწუხარო და ვფიქრობ, ყველა იმ ადამიანზე, ვიც ასეთი ეკლესიის ჩარჩოებშია მოქცეული. მე არ მინდა მათზე ვიფიქრო როგორც ქრისტიანებზე. ვფიქრობ, რომ ამ მოძრაობაში ძალიან ბევრი ადამიანი არაქრისტიანია. ისინი უბრალოდ იესოს ხალხია, მაგრამ სინამდვილეში ისინი ქრისტიანები არანაირად არ არიან. ის კი არა, ისინი სახარებასაც არ იცნობენ. და მე ვფიქრობ იმ ადამიანებზე დანარჩენ სამყაროზე, მსოფლიოში, რომლებიც ამ ცირკს უყურებენ და ჩვენ ქრისტიანებზე ბევრ ცუდ რაღაცებს ლაპარაკობენ. რომ ამბობენ, რომ ეს არის ქრისტიანობა? ასე რომ ყოველთვის გვახსოვდეს, რასაც ღმერთი გვეუბნება, ჩემია შურის ძიება და მე მივაგე პასუხს, ამბობს უფალი. და ამიტომ მე პირადად არ ვიძიებდი შურს. ჩემი თვალსაზრისით ეს ჩვენი საქმე არ არის. ყველაფერი, რაც კი მე ოდესმე ვთხოვე უფალს, ეს იყო ჩემს ლოცვებში, რომ ყოფილიყო მათი გაჩუმება, დაედუმებინა ღმერთს. არ ვიცი რა ვთქვა უფალო, უბრალოდ მინდა რომ გააჩუმო მეთქი ეს ხალხი, ვინც ასეთ შეურაცხყოფას და ასეთ გმობას აყენებს შენ სახელსგო. მე ყოველთვის მაკვირდება, როგორ შეუძლია უფალს ამ ხალხის ატანა. მაგრამ მე ვიცი, რომ ის ჩემზე უფრო ბევრად მოწყალია და უფრო ბევრად გონიერი და შორს მჭვრეტელი და მას აქვს თავისი მიზნები ესეთი ხალხისათვის. ამიტომ ეს ყველაფერი მე მას უნდა მივანდო. გასაგებია? დიახ, მადლობ ჯონ პასუხისათვის, გასაგებია.